თავდასხმა ვლადიმერ ბედუკაძეზე ციხის ყოფილ თანამშრომელს, რომელმაც 18 სექტემბერს პატიმართა წამების ამსახველი შემზარავი კადრები გაავრცელა, 9 ოქტომბერს თავს დაესხნენ. ბედუკაძის მტკიცებით გუშინ, დილის 11 საათზე ბრიუსელში მდებარე ერთ-ერთ რესტორანთან მედია-კავშირ ობიექტივის ჟურნალისტი მერაბ ბლადაძე დახვდა. ვლადიმერ ბედუკაძეს თან დაზვერვის ყოფილი პოლკოვნიკი ვიქტორ ჭელიძეც ახლდა, რომელიც დაზარალებულის თქმით ბლადაძემ კასტეტით დააზიანა. გლდანის საპყრობილის ყოფილი თანამშრომელი ამბობს, რომ ბელგიელმა სამართალდამცავებმა მომხდარზე უკვე დაიწყეს გამოძიება. ინციდენტის შემდეგ ბედუკაძე ბიძინა ივანიშვილს მიმართავს და ბრიუსელში ოჯახის წევრთა უსაფრთხო ჩაყვანაში დახმარებას სთხოვს.